Ახალი 12-ზე ბრუნდება პირდაპირ ეთერში ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატი ამბროლაურში გოჩა ენუკიძე ბრატისლავის ქუჩის მოსახლეობას შეხვდა. მასთან ერთად შეხვედრაზე მოძრაობის ლიდერები პეტრე ცისკარიშვილი, ნუგზარ ციკლაური, ასევე რაჭა-ლეჩხუმში პრეზიდენტის რწმუნებული დავით გაგუშიძე იმყოფებოდნენ. შეხვედრას ორგანიზაციის საქართველოს არიყიდება ხელმძღვანელი გიგან ასარიძეს ესწრებოდა. შეხვედრაზე ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო გეგმებსა და ამბროლაურში არსებულ პრობლემებზე ისაუბრეს. მოძრაობის ლიდერები მოსახლეობას ამ პრობლემების მოგვარებას დაპირდნენ. ჩვენ პროგრამასთან დაკავშირებით გვესაუბრეთ საზოგადოებას, შეკრებილ ხალხს. ძალიან ბევრი რამე კიდევ გასაკეთებელია. ჩვენ გვაქვს ძალიან კონკრეტული ხედვა მომავლისკენ, ის რომ ქვეყანა უნდა განვითარდეს იმ კურსით, იმ რეფორმების გაგრძელებაზე ვისაუბრეთ, რომელი რეფორმები ქვეყანაში ტარდება და ხალხი აბსოლუტურად ყველა, ვინც ამ შეხვედრას ესწრებოდა, იზიარებს იმ მოსაზრებას, რომ ქვეყანა უნდა წავიდეს წინ.